არასამთავრობო ორგანიზაციის ერთად წარმატებისთვის პროექტის ფარგლებში ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს ახალციხის სომხურენოვანი სკოლის მოსწავლეები ეწვივნენ. სამცხე-ჯავახეთში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა ცენტრში მრავალ საინტერესო ღონისძიებაში მიიღეს მონაწილეობა. დაათვალიერეს იშვიათ გამოცემათა კაბინეტი, მიეცათ საშუალება ენახათ სომხური ხელნაწერების კოლექცია და რესტავრაცია კონსერვაციის პროცესსაც ლაბორატორიაში თავად დააკვირდნენ. პროექტის სახელწოდებით ჩემი შენი ჩვენი მოხალისე პედაგოგების მიერ არის ორგანიზებული და მისი მიზანია ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების სტუმრობა შემეცნებით დაწესებულებებში, ქართული კულტურისა და ტრადიციების გაცნობა და თანატოლებთან დამეგობრება. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სომხურ ხელნაწერთა კოლექცია, ფიქრობთ, მათთვის აღმოჩენა იქნება ერთის მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ვინახავთ მათთვის ესე ახლობელ ხელნაწერ მემკვიდრეობას და გარდა ამისა ნახავენ რამდენი ძველია ამ ორ მეზობელ ხალხ შორის კულტურული და სამწიგნობრო კონტაქტები. ჩვენ ამ ეტაპზე ჩამოვიყვანთ 16 მოსწავლე სამცხე-ჯავახეთის რეგიონიდან და დავამეგობრეთ 8 ქართველ მოსწავლესთან, რომელიც არის 33 საჯარო სკოლის მოსწავლეები. მე ვასწავლი ახალციხეში, ანუ ვასწავლი ქართულ ენას და მინდა ვთქვა, რომ ეს საკმაოდ საინტერესო პროცესია. მე ვსწავლობ ახალქალაქში ნომერ 5 საჯარო სკოლის მეცხრე კლასში. მე ძალიან მომეწონა თბილისი, ჩვენ დავათვალიერეთ სხვადასხვა ადგილები და მე ძალიან მომეწონა.